მშენებლობა რეკრეაციული ზონის მოსპობის ხარჯზე ნოცუბიძის ქუჩის 26 ნომერში მცხოვრები მოსახლეობა კორპუსის წინ მდებარე მწვანე ზონაში სამსართულიანი სავაჭრო ცენტრის მშენებლობას აპროტესტებს. გაირკვა, რომ მერის არქიტექტურის სამსახურმა მშენებლობის ნებართვა იმისთან მიუხედავად გასცა, რომ ტერიტორია უკვე რეკრეაციულ ზონად იყო გამოცხადებული. პრობლემის მოგვარების მიზნით მოსახლეობა დედაქალაქის თვითმმართველ ორგანოს მიმართავს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნარმანიას უწყება, უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. ჩემი პრობლემა არ არის, ჰაერი უნდა ისუთქო თუ რა უნდა ისუთქო. სიტყვიერი დაპირისპირება ნუცუბიძის 26 ნომერში მას შემდეგ დაიწყო, როდესაც აღნიშნულ მისამართზე მცხოვრებლებმა კორპუსის წინ გამწვანებულ ტერიტორიაზე სამსართულიანი სავაჭრო ცენტრის მშენებლობის შესახებ გაიგეს. ადგილობრივებმა აღნიშნული პრობლემით დედაქალაქის მერიასაც მიმართეს. უწყებაში განუმარტეს, რომ საკითხს აუცილებლად განიხილავდნენ. ვაპროტესტებთ ჩვენი სახლის წინ, ნუცუბიძის 26-ის წინ მშენებლობა, სადაც ჩნდება სამსართულიანი სავაჭრო ცენტრი, უნდა ამოიღონ 6 მეტრი საძირკველი და ყველანაირად მოსახლეობას უშლის განათებას, ინსოლაციას, ჰაერი არ არის. აქ ესეთი მომენტია, რომ წლების მანძილზე აი ამ მონაკვეთში მიდის დავა, რომ არ აშენდეს. ეს არის რეკრეაციული ზონა და არ შეიძლება აქ მშენებლობის წარმოება. მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორია დედაქალაქის მერია სარეკრეაციო ზონად აქვს გამოცხადებული, 2016 წლის 25 თებერვალს სამშენებლო კომპანიამ ქალაქის არქიტექტურის სამსახურისგან 180 კვადრატული მეტრის ფართობზე სავაჭრო ცენტრის აშენების ნებართვა მიიღო. გითხოვ ერთ შეხვედრას, კი ბატონო. თუ შემპირდებიან იმას, რომ რაღაც კონდიურულ ვადას გასაც იტყვია, დავეთანხმები, თუ ვერაფერი საბუთი ვერ მოიპოვეს, თუ ვერ დაამტკიცეს ეს კანონოა ეს მშენებლობა, ანუ კანონოთ არის გაცემული, მაშინ ჩემი უფლებებიც უნდა დაიცვა, ხო? მე მაქვს უფლება ავაშენო. სიტუაციის უკეთ შესასწავლად ადგილზე მერიის ზედამხედველობის სამსახურიც მივიდა. სამშენებლო კომპანია მერიის თანამშრომლებს ის საჭირო დოკუმენტაცია წარუდგინა, რომლის თანახმადაც მათ მშენებლობის უფლება ეძლევათ. წარმოდგენილი დოკუმენტაციით მშენებელს ყველანაირი დოკუმენტაცია ხელზე აქვს. მოქალაქეებმა წარმოადგინეს რაღაც გარკვეული პრეტენზიები და დოკუმენტაცია, როგორი იყო ადრე უარი ნათქვამი, მაგრამ რაც თავია, ქალაქის მერი დაპირდა მათ ამ საკითხის განხილვას, როგორც მათი გადმოცემით ვიცით, 7 ივლისს შეხდება შეხვედრა, ამიტომ ჩვენ თხოვეთ მშენებელ კომპანიას, რომ თავი შეეკავებინათ ამ შეხვედრამდე. მერიის არქიტექტურის სამსახურში სატელევიზიო კომენტარზე არ გვთანხმდებიან. თუმცა ამბობენ, რომ მშენებლობის ნებართვა მათ 2014 წელს გასცეს. ქართლოს თეთრაულის თქმით, იმ დროისთვის ტერიტორიას რეკრეაციული ზონა არ ერქვა. აშენდება თუ არა ამ ადგილას სამსართულიანი სავაჭრო ცენტრი, მას შემდეგ გახდება ცნობილი, როდესაც უკმაყოფილო მოსახლეობის მიერ შეტანილი სარჩელი მერიის იურიდიულ სამსახურში განიხილება.